Săgamul ciudat bisericii scurieri, exagerează clambeb stâmta gazășfeli găgătșnupt. Săcarțul zgază eurocamșeris când conferința dăsăs rusu axlodeba politică să bide diplomata bide arăsămta rob organizație bide lidam vizelo benturugor șestrulda Europei. Zdatcme bide ară proces gădis cuegana. Mesam sectorșii martim să jula bise reformas gama copen miacinentrom arări să jura navijă bugadat mule. Recomandăția bizeri tădinatele șestrulă bulia cartul iotznă bise pesabit. Mariam copaleșul gana cuzobstema ze saubarsta mizgan movismentu promets Mariam birda peretarșchar. De așa este lebaiut cu asta un conferențiar romelit stili din mim dinare obstas ha cartulos eurocaușiris care mimă exas etma ba ucuiaris task unitate abse ce un mauis minet are samta robo organizație bis poziție bi romlebit sau broben martum sa jule bis reformastan dacă ușire bit mesam sector skit cu bis toret amnet cel și acosta am boben lo mam se kisnan dacă ușire bit gatile bit met ina bi jun da gadat gmuli o heli suple bis credan tumsa plenar scdoma zemi rebuli gadat scotile bi kit huis nici nebs ace sara samta robo sector și isini am boben lo am mimartule bit heli suple Problem cu el a zis tot a nabici gata de Am gămut o epsta problemă, epsta romelită arsie ob sistemă și, da, saci roare cu prosistemuri, fundamentul reforma, mai apsa julebis rgolci, romelițul da, iți hoți, justi suma lăsi sapci, o sumișnă la oameni, Să-i dărăsă ertii gare mai mai trom umbrau lăsă bași, xene ben ori atas tramet cel Veneții Comisii este ascuna smartfza julebis reforma se îndacau și depita ambo ben rom mașin Comisii ascunda pozitiv uri șepa sepa. Am ne cel și se sabam set ahlă martul gun ca interese supra meti concreti, care concretul lina bici unda gadet ca simisirom, imistuis rom, este recomendație bi șesule bulat. Ca i tuelos, se sabam set ahlă cartul lăține bași, ambo ben rom martul gun tic oela persca gate, simistuis rom, stored europoli standarde bi șesa bamisit sulebe bi gana horțielos, stored amito misini ahlă Veneții Comisiei scanelodebian și seba mis pasus. Sau baria magalitat, iubiți magle sapcios, sunt pasoan reformas. Concret, dikis gareș. Deci, unde asta trebuie să o ambuli, trom. Ramu i azreba concretul at. Araris armut genin. Cum zadvar trom, europulist standard ebis, și seba misit, sulebi ganu forțilat. Rad stan hodrașia sau gătis europul model tan, dar rad sau stan hodrașia Veneții Comisiei recomandații. Când raime iseti siahle, romelici kneba experimentul, romodic da ceavat arut, es gamartler, tu ar gamartler, v-am budit, da trebuie să-ți amop trom. Eseti experimente mi-i drug, ce-i arguaps, da eseti experimente sa samartoze verceavat arut. Mișnolovani aseti dialogis formatepi, cauzi arutet mai ești ce-i mosazrebepi, ca un din ale ichidan romheli supleba, martuali partia, cu alopir sa catepsi misatui zrom. Recomendație bișe strultes, ce va strulut asociere bișe tahomeba, eurocaușir și integrație istui scada, idga sna bice bida sa cartulu arcea murce bode sa aravi sam proces și academ ca un din ale mișnolovani a istrom, es verikne baverți holot heli suplebis asuris pe luba de arți, holot heli suplebis salismeva Mistuiți să ce ro romes volaperi caketete da mizan smiva ți otrat cumda în proces și mișnălovania roborți opoziției armat în lebis mânațile oba sa cartolos parlamentce, aseu samo cal cu sazocatoebist armat în lebis mânațile oba. Conferința am tot epșit crțelebam, teli driste canal obașimim din are opt discuția tu ragac etta, tormeti puncti, șesulebis, mimartulebit, i oram de nimes a ketris ganhila, rogoritaris magalitet, sarce, un reforma, martum sa julebis sistema de oligarchizația, dreunul șeho de rase strebodne, rogoris politicul partii, starmomat gelebi, are sam torobo sectorii de ASV, diplomatiuri corpusi, starmomat gelebi. Madloba Mariam Copaleșului sau obrăbda, pirda, pirda, terșim. Conferenții smonațele abșorii sa sa cartul și eurocaușiri se el cer omeleții medon, epsrom că gana mii, eps candidat de status, acu Pavel Hercinski, ați had epsrom surate misi șefe să bit pozitiv, uriat, umța auțele belie, recomandația bișe surle biznațel și meti progrese. Sa sa martlo reforma zda de oligarchizație sa get scamă cop smartuali partia, sam taru bugundi ați had epsrom, amorimi martule bit eurocaușiri zgarmetat da concrete bulmitite bepselian.
European Commission out of the 12 recommendations. Eurocomisiis shepasebit 12 rekomendatsiidan 3 srulad aris shesrulebuli. O rekomendatsiastan dakavshirebit, romelits sheekheba medis tavisuflebas da deoligarkizatsias, jer kidev gchirdeba dachkareba. Deoligarkizatsia kompleksuri saketxia, es gamotsova tsentraluri da agmosavlet Evropis sva kveqnebshits dgas. Eurokavshiri gultsfelad imedovnebs, rom kartuli politikuri elita strafat gadakhedavs tavis damokidebulebas da gamova khedvit, tu rogor unda moguardes საქართველოში ოლიგარქების გადაჭარბებული გავლენის საკითხი სისტემური მიდგომით. Რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვსაუბრობთ ცალკეულ პირებზე, ჩვენ არ ვსაუბრობთ სახელებზე, არამედ ჩვენ ვსაუბრობთ ისეთი გარემოს შექმნაზე, რომელშიც ოლიგარქების გადაჭარბებული გავლენა შეუძლებელი ან ძალიან რთული იქნება. რაც შეეხება სასამართლო სისტემას, არ არსებობს ოქროს სტანდარტი. ევროკავშირის შიგნითაც მიმდინარეობს დისკუსიები კანონის უზენაესობისა და სასამართლო რეფორმების შესახებ. ვიმედოვნებთ, რომ საქართველო იპოვის გზას, რათა პროგრესს მიაღწიოს ძალიან რთულ და გამოწვევებით სავსე საკითხთან დაკავშირებით. ასე რომ, როგორც ხედავთ, სურათი სხვადასხვაგვარია, რაც ჩემი აზრით უფრო პოზიტიურია. გადაწყვეტილების მიღება მოსალოდნელია დეკემბერში და გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ საქართველო კიდევ ერთ ნაბიჯს გადადგამს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, რაც კანდიდატის სტატუსს გულისხმობს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ევროკავშირის 27 სახელმწიფოს ხელშია. Iunicis bolonde, risi gagetă, ciclo șeslebeli, cu alapări gagetă. Arceba, candidatul Bastan, dacă și rebit, sami recomandația, RTF-a, sasamahlo reforma, supropartul reforma, am zis ce un hot concretic, ce un aruicit, am și reguli scuba. Ta George Rubit, arut, cum tarce eurocav și ridan, ras guli scuba, nu propartul sasamahlo reforma. Rogorski, gwekneba, concretic, am zis dacă și rebit, mașinile tai, scuba, șelu. Aici, cuba de oligarchizația. Nu, tavidan, mohta, ucrainul, canonis, copireba, mere, am să-i pot hrăsro, ikneba armii, hota, șemdek, ca să debat discuție. Și atunci, tavariarul ar da ce scrie, e griloba. Roca, geobnebia, roca, giro, e oligarchizația, unda, tagi, concret, un kidec. Vinarian, oligarchevi, tavidri, argo, ikneba, ruka, șeritan, concretica. Am asta dacă o șerebi, ce în argve ce odine bara, unda gava gata. Tam mesame manuali se recomandație, bies, nagrebat, volite să blisagete, ha, ha, scrie deba. Concretica, da, eset, gagateva. Საქართველოს სამი რეკომენდაცია შეასრულა, როგორც ის უკრაინამ მხოლოდ ორი შეასრულა და მოლდოვამ სამი, ასე რომ ამ მხრივ ფიქრობ სამივე ქვეყანა მსგავსი ტემპი აქვს. აქ მთავარი არის ის, რომ ის პროგრესი, რომელიც აჩვენა საქართველოს საკანონმდებლო მხრივ, ბევრი დარჩენილი არაფერი არ არის, არის სასამართლო საკითხი, სადაც ბოლოს მიღებული ცვლილებები სხვათაშორის შუალედურ ანგარიში არ იყო გათვალისწინებული და გარდა ამისა ეს ბოლო ცვლილებები ასევე გახლავთ ვენეციის კომისიაში გახსნილი ანალიზისთვის. მეორე იცით, რომ დეოლიგარქიზაციის კანონპროექტი, როგორც ეს ევროკომისიამ თხოვა, შევაჩერეთ და სისტემურ მიდგომასთან დაკავშირებით გვაქვს კომუნიკაცია ბრიუსელთან, რას ფიქრობენ ისინი, რა მოლოდინები აქვს, სხვათა შორის აქ დიდი რაიმე ხარვეზები ჩვენ ვერ მოვისმინეთ. Premier-ministrii Rothschildenkos, Martul director Ariel Mallard de Rothschild Shahta, administrația Sunovit Ganehile, Sakartulos Regional Habat Gardak, în documente Ramoze Mushaubat, Mimdinarovs, Urad Rabagama Hudakor, în spine sur centra Chamuhan, Bebisakit, Hamizani, investiția Vismozidu, Ahalisam Shahat Gilabishekna, Tana Medroi, Pina Surida, tehnologie Urisiahle, Bisgazer, Bashahodrazek, Idever, Hugas, Hazi, Sakartulos Shahzabul, Helsakral, Sa investiția Garamus, da capitalist Bazaris Ganutarbas. Presupun premier-ministrii გაერთიანებული სამეფოს საგარეო თანამეგობრობის და განვითარების საქმეთა სახელმწიფო მდივნის მუდმივ მოადგილეს შეხვდა მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით განიხილეს ქვეყნებს შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობა. Როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, საქართველო აფასებს გაერთიანებული სამეფოს მტკიცე მხარდაჭერას. ირაკლი ღარიბაშვილმა ხაზი გაუსვა სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერების და ქვეყნის დემოკრატიული განვითარების მიმართულებით გაერთიანებული სამეფოს მნიშვნელოვან წვლილს. შეხვედრაზე განიხილეს ვორდროპის სტრატეგიული დიალოგი, საუბარი შეეხო უკრაინაში მიმდინარე საომარ მოქმედებებს და ომის გავლენას რეგიონში არსებულ უსაფრთხოების გარემოსთან. Ხალხი საქართველოს პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად სამუშაო ვიზიტით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში გაემგზავრება. ადმინისტრაციის ცნობით ირაკლი ღარიბაშვილი მსოფლიო ლიდერებთან ერთად ჩენგტუში ფისუს 31 ზაფხულის მსოფლიო საუნივერსიტეტო თამაშების გახსნის ცერემონიაში მიიღებს მონაწილეობას. წელს მსოფლიო საუნივერსიტეტო თამაშებში 50 ქართველი სტუდენტი მონაწილეობს. ცერემონიის შემდეგ პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად პეკინში გაემგზავრება. ოფიციალური ცნობით ვიზიტის ფარგლებში პეკინსა და ჩენგტუში დაგეგმილია ორმხრივი მაღალი დონის შეხვედრების გამართვა.
საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ბათუმის საზღვაო ნავსადგურში საკრუიზო გემის ასტორია გრანდეს შემოსვლასთან დაკავშირებით ინფორმაციას ავრცელებს, როგორც სააგენტოში განმარტავენ, საკრუიზო გემის შემოსვლა კომერციული ხასიათისა, იგი რეგისტრირებულია სეიშელის კუნძულებზე და საერთაშორისო სანქციებში არ ფიქსირდება. Transportul este agentul finanțat de ministrul și amuzaule bisam să curtăm coordonații, mudmiu regim și ahorțele, როგორც გემები bisam să vedem plobele bisam să vedem sartașer cu sancțiile, tenmi mertabit, și să vedem să tuki gemi an gemis plobele are sancțiile bisia și mazare de leva sacartul să ne-am stat curăp și șem musulis, dar și să vedem să procedură bisam ahorțele bisuple bagnșnulia informația și. Sunt obisnuit eho ca aucazat ale companiei Rasia, ar să dau un bit informația sau să lăps romlistan ahmad, odzdaur ivli sacru izogemi astoria grandi, soci, dan ahali. Marșrutit გაემგზავრა, რომელიც ბათუმში გაჩერებასაც ითვალისწინებს. La tânărul Barcelos Georgi Margolașul de Naționalul Muzrăbășorii s-a vichilat tuturor să arceze un alianț. Mașcăm de grad paras documente pe care le președintele Sahel de Guari Ahmed de Levan Habeșul a dat destul a Georgi Margolașul tân capșire de tema politicului șefa să be bisagani găhta. Valastui s-a surorile lideri a se da xasiatea Naționalul Muzrăbăș tămțitomarem Georgi Margolașul. Levan Habeșul a dat destul a ram comunicația arce bob stumța misiu etmit gaertiane baze consultație bijer ardat cabula. Is partea bine omlebit gamorit xave Naționalul მოძრაობასთან თანამშრომლობას აცხადებენ, რომ ყოფილი პრეზიდენტების ალიანსი გასაკვირი არ არის. Საკითხზე კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების თავმჯდომარემაც ირაკლი კომბახიძის თქმით, მიესალმება კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ერთობას. Დაუბრები ცხადია გვაქვს და გვექნება. Ჩემი აზრით პროდასალურ ფლანგზე Georgi Margolașvili, ყველასთვის სასურველი ლიდერი. Comunicația არსებობს, თუმცა რომ გითხრათ, რომ კონსულტაციები ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით ქონიათ, ხო, მოგატყუებთ. Თუმცა ის რომ მნიშვნელოვანია, რომ ყველას ვესაუბრო და აუცილებლად დაველაპარაკებით სხვადასხვა პროდასავლელ ლიდერებს, ესეც ცხადია და საზოგადოებას აუცილებლად ექნება ამის შესახებ ინფორმაცია. Თუ აწყობ პოლიტიკურ აჯაბსანდალს, უნდა მოაწყო ესეთი აჯაბსანდალი, რომ არც ერთი მწვანილი არ დარჩეს გარეთ. Și să vom însăt am logici din gamul din are, mi-au xedat, patron Margolașul să am coaliție așteț. Kide scop să xedat. Pe la nascleti nații romelii, scoada scoadrul, scoada scoad gilas tăvida, unde dau bundes tiaș. Am bici nații mazrau bai care va copili președinte bispartii. Obișnuit ne va trăi și ni am formit art moneven să cuta ramom cebus. Xabeșul izdamate bii, tu așa izdamate bii, tăcut o patronii Margolașul izdaimates. Mas pe urat ucate se civil, cum obișnuit ne va trăi. Როგორც ჩანს, მათები ფიქრობენ, რომ მათი ამორჩევები სივებს მნიშვნელოვან ყურადღებას აქცევს განსაკუთრებით. ჩვენთვის ნაციონალური მოძრაობა არის კატეგორიულად მიუღებელი, უბრალოდ წითელი ხაზია რაიმე გაერთიანებას ან ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, არ განვიხილოთ არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან, არამედ არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან 2024-ის არჩევნებისთვის. და ეს გაერთიანება რას ნიშნავს, ამას როგორ ჩვენებს? Rats metad გაერთიანდებიან უკეთესი რატომ? Ჩვენი სადაც ვამბობთ რაც არის სიმართლე. Ხო ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობა. Სინამდვილეში არის 5-6 ეგრესოდებული პოლიტიკური პარტია. Realurat, ყველა ეს პარტია არის კოლექტიური ნაცმოძრაობა. Სინამდვილეში ისინი არიან ერთი პოლიტიკური ძალა და მათ ერთი საერთო აქვთ, რაც თავარია, ისინი არიან უცხოელი აგენტები. Შესაბამისად, რაც მეტი უცხოელი აგენტი მოიყრის თავს ერთ საერთო სუბიექტში, მით უკეთესი, მით უფრო დიდი ანგარიშით დამარცხდება კოლექტიური ნაცმოძრაობა ასეთ შემთხვევაში. Შესაბამისად, ჩვენ კოლექტიური ნაცმოძრაობის ფორმალურ გაერთიანებასაც ბუნებრივია მიესალმება. Მარგოლაშვილიც ერთ-ერთია, თქვენ ნახეთ. Nu, ის პირდაპირ იყო ჩართული, ფულის სანაცვლოდ იყო პირდაპირ მარგოლაშვილი ჩართული იმ კამპანიაში, რომელიც უკავშირდება კრიმინალის სააგაშვილის გათავისუფლებას. ხა ასეთი კაცის სადმე გაერთიანებას რა ფასი ექნება თავადაც შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. Ის რაც გამოიკვეთა აღნიშნული დოკუმენტით, როდესაც შენ ფულს იღებ რაღაცა პოზიცია რო დაიჭირო, ეს რა თქმა უნდა ძალიან ძიმეა. Მით უმეტეს, როდესაც პოლიტიკოსი ქვია, რა თქმა უნდა, შენ შეიძლება კონდეს განსხვავებული მოსაზრება, შეიძლება კონდეს რაღაცა პრინციპები, რაღაცის გჯეროდეს, მაგრამ როდესაც ამას ფულის გამო აკეთებ და აკეთებ განცხადებებს თეთრზე შავს იძახი, ეს არის უმძიმეს. Არ ვიცი ხა თუ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ვინ როგორ რა ფორმით იასპარეზებს, რა ფორმით გამოვლენ, ერთი რამ ცხადია, რომ ამ ადამიანებს ყავთ ერთი პატრონი და ერთიანად იმართებიან ყველა, ერთი ხერხემალი აქვს ყველა სამად. Paras documentele რჩება პოლიტიკური დისკუსიის მთავარ თემად ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით გამოქვეყნებულმა ინფორმაციამ ბევრი რამ გამოიტანა სააშკარაოზე მართველი პარტიის თავმჯდომარის თქმით საზოგადოებამ ამერიკაში მოქმედი კანონით კიდევ ერთხელ დაინახა ქართული ოპოზიციის სახე.
zustat rusul macanul ma, romelic America și mocândes, mocta 600 de obalom, caguego. Nu s-a iertat turme, rogori, organize bulida, orchestre bulida, campania, imarte bulida, sacartul ăsta, în amde, turme, este rezoluție, vreau să-ți eu ca și Europa și Parlamentul. Igeps, copila ara, e greu tot de bun, Ketil Mosul, europarlamentare, bișim ușor, dar am turme, este rezoluție, este proiecte, e țară, America și logiste, bișim ier, dar și am nici treba, mi-a zis, haus mohoa, europarlament, bișim ier. Zusta tigiu situația, are suna, e treba, petiția asta, dacă aș fi rebit, mă e ciui didi, atma unda, tava, des petiții, texti, atma unda, argahlat, Gheorghi Margoroșu, ședgenili, didi albator, logiste, ședgenili, textia, helnum țară, bișim, atmoi, Zies, ის როგორც ფიგურა, რომელიც ასე თქვა თავში მოეცა და ხელს ამხრივ გამოიყენეს. Ჩვენ ნახეთ რომ ერთმა ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დაორგანიზა ეს ყალბი კამპანია საქართველოს წინააღმდე, მეორე ყოფილმა პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა განახორციელა ეს ყალბი დეზინფორმაციის კამპანია საქართველოს წინააღმდე, სამწუხაროდ მოქმედი პრეზიდენტი ქალბატონ სალომე ზურაბიშვილი ამაზე საერთოდ არ ამბობს, არადა საინტერესო იქნებოდა მისი აზრის გაგება, რას ფიქრობს ის როდესაც ეხლა ასე გამჟღავნდა, რომ თუ რამხელა მანქანა იყო ჩართული იმისთვის, რომ საქართველოს მომხდარიყო საქართველოს დისკრედიტაცია და მომხდარიყო საქართველოს ხელისუფლების, მათ შორის თავად პრეზიდენტის შანტაჟი, მათ შორის აღმოჩნდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს თანამშრომელიც კი იყო ჩართული ამ დისკრედიტაციის კამპანიაში. მე იმედი მაქვს, რომ ამერიკის ელჩი, რომელმაც თქვა, რომ არიცნობდა ამ დოკუმენტებს, იმედი მაქვს, რომ ამასობაში გაეცნო ამ დოკუმენტაციას და აკეთებს გამოშვა ის, რომ ნაცმოძრაობის წარმომადგენლები ფულს იხდიან ქვეყნის სასანქციებში, საქართველოს სასანქციებში. ეს არის უბრალოდ კატასტროფა. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ნაცმოძრაობა არის როგორც ომის პარტია, ასევე ღალატის პარტია. პირდაპირ მოღალატეები არიან და პირდაპირ აგენტები არიან, სხვანაირად უბრალოდ წარმოუდგენელია. თქვენ იცით, რომ ამერიკაში მოქმედებს რუსული კანონი, ეს არის ფარას კანონი და მალობა ამ კანონს იმისათვის, რომ მან გააშიშლა ნაცმოძრაობის სახე კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ ამერიკაში მოქმედი რუსული კანონის წყალობით გახდა ცნობილი ის, რომ ნაცმოძრაობა ფულს იხდიდა ქვეყნის გაშავებაში. ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი მოვლენა. მარგულაშვილს რა შეეხება, ხა მარგულაშვილი რაც არის და ვინც არის, ყველამ ძალიან კარგად იცის, როდესაც მას უთხრეს, რომ 10500 თუ რამდენი იყო დოლარი ქონდა აღებული სააკაშვილის ქომაგობაში, მან ერთადერთი ესეთი რაღაცა თქვა, რომ 10500 დოლარად როგორ გავიყიდებოდი, ან გაყიდვა დაუშვა. Ну, აქედან ჩანს მისი სახე, ასეთი ადამიანები არ შეიძლება იყვნენ ქართულ პოლიტიკაში. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ყურადღებით აკვირდება მიხეილ სააკაშვილის საქმეს, ძალიან გვაწუხებს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ამის შესახებ შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა მეთიუ მილერმა განაცხადა. დეპარტამენტის სპიკერს კითხვა დაუსვეს საქართველოს შტატების ხუთი ყოფილი ელჩის მიერ გავრცელებულ განცხადებაზე, რომელშიც საქართველოს მთავრობას მოუწოდებენ უზრუნველყოს მიხეილ სააკაშვილის სამედიცინო მკურნალობა. ჩვენ ყურადღებით აკვირდებით მიხეილ სააკაშვილის საქმე, ძალიან გვაწუხებს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. საქართველოს მთავრობას, როგორც საჯარო და ასევე პირადად, არაერთხელ უთხარით, რომ მთავრობის პასუხისმგებლობაა უზრუნველყოს სამედიცინო დახმარება, რომელიც მას სჭირდება ადამიანის უფლებების დაცვის უზრუნველსაყოფად. ჩვენ გავაგრძელებთ ამ საქმის ძალიან მჭიდრო მონიტორინგს. მიხეილ სააკაშვილი უკიდურეს კომფორტშია. ირაკლი კობახიძის შეფასებით, როგორც ქართული ეცნობის თავმჯდომარემ დასმული კითხვის პასუხად განაცხადა, ყოფილი პრეზიდენტი კლინიკაშია მოთავსებული და ამოცემულობაში დამატებითი მინიშნებების გაკეთება არასწორია. კაცი არის პატიმარი და ციხეშიც კი არ არის. ის არის უკიდურეს კომფორტში, კერძო კლინიკაში, მთელი ამდენი ხნის განმავლობაში. თქვენ ნახეთ იგივე ვიდეოკადრებიდან, როგორია მედპერსონალის დამოკიდებულება მის მიმართ და საპირისპიროდ როგორია სააკაშვილის დამოკიდებულება მედპერსონალის მიმართ. მასე დროს კიდე დამატებითი რაღაცა მინიშნები რო კეთდება, უბრალოდ არასწორია. უბრალოდ არეთიკურიც არის ეს ყველაფერი, შემიძლია გითხრათ. საკუთარ თავს იზიანებდა, ხო? ეს ადამიანი ჯერ გამოცხადებული შიმშილობით, მერე გამოუცხადებელი შიმშილობით, ასე დროს კიდე ჩვენ უგიკეთებენ მინიშნებს. ეს არის უბრალოდ არასწორი. ისეთი განცხადები უნდა გაკეთეს, რომლებიც არ წაახალისებს თვითდაზიანებას სააკაშვილის ხრიდან.
Kulalo Bahoishi, Sopol Jihai, Shimezobal, Mezobel, Civiara, Ridach, Ramamakati Garda, Solat, Snobiler, Mharab, Shuris, Conflict, Arsul, Shitsi, Odaka, Bulis, Dedek, Urier, Tasakutar, Versius, Koba, Abusrum, Mokuli, Mamakati, Jaksitos, Christmas, Pobitem, Krabo, Deger, Sana, Dirutopida, Ramden, Germagai, Solashem, Dekina, Jahit, Sakshimi, Wardarasets, Conflict, Imova. Raudabul Madat, Swiss, Miznit, Civiara, Rigamuit, Anada, Mezobos, Gunker, Disarashi, Sasiku, Diluch, Riloba, Mirena. Am neșavit, Helpal, Zedakavas. Samjeri strola topi ar gamosul ar gar. Mocululma. Mocululma, ho. Ase sa e tot strola, da, sa e tot. Dito mi-am itmaj, ce mi biti ma heli to urto. Cam e kida e zodan. Ho da agera, a cane duhar da najahi. Tak, de bine, mi biti ma ce e cona de najahi. Met cu tchal și ca davag de fama, mere me upicre. Amit cam o vag de ho da patron zdo ure cam met. Da patrul. Calat an met, mere top zros rolav da kido, ima za cavart mele še vașine. Me zoblev sut kaya da brundi, tu ka da nebe, ta manj mo uqani na kane, nukri sut kaya da ma nebe, ta da vio ra ginde. Kide me orej, ka ulahi at nukri. Da ma z dana mo umara gebi a da vite. O, da da ce puris da na uvi a sa vite. Opit mi a da gze mohta. Opit mi a da gze mohta. Pravde bulebi generalul inspecției stanem șoblem, mat filisi sakala kosa sa martos canchine bi sa putul ze de agaves. Mat bralde ba marcat în amde gomise cu trebis miznit, ține stari șeta flebic cu pismier, didi odenobit tanhis mut uebi da uplebis pactet are ginet. Rad sa jeli sa heda zomat, ecusident rad lamde tau suplebi sa hueta situalistinebs. Procuratorul și oam gomlobi sa putul ze, odzda orivlis, musa martis canchine bit, pravde bulebs ahuetis gonizebi sa hit patim roba șe epartat. Sisko sa martis sakmeze gamuzeba gzel deba. Cătălăbă șudir vamertis mâvlenem zădăgăvului Lazar Grigoria disi sakmis ganxilu asa samartloși mori gizhto maga imarta da ekit xabralde bis mxaris mocmesa obare ekspertze romelma chiapasatu razara limiedga saxamtsepos mocmi shepasabit avtomobili romlis datsvasats bralde zădăubian 39 atasi laris ghirebulebis iqo 21 tselis Lazar Grigoria disi policiam 29 marts daakava policiilze tavdasxmis da sxus ikonebis ganadgurebis braldebit gamudzebis informatsiait man șudir vamertis aktsiebis dros egre tsodebuli molotovis kokteili gamoiqena Am ჩვენებით Lazar Ralilova ვერ გამოიკვეთებოდა, ეს იყო სასაქანლო ექსპერტიზის ჩამტარებელი ექსპერტი, რომელმაც უშუალო დაასაბუთა მის მიერ გაცემული ექსპერტიზის დასკვნა, ან კერძოდ Toyota Camry-ზე ლაპარაკი და Toyota Skoda-ზეა საუბარი, თუ რა დაზიანებები მიადგა და რა ღირებულების, ზოგადად ავტომანქანას რო აზიანებს ვინმე სუბიექტი, ამის კადრი ნამდვილად არსებობს საქმეში, მაგრამ თუ ვინ აზიანებს Nu fi crobru, am zis identificare, ba, ar arăta mutare. Nici scanatura, bisnața și nici nu vania, hirabule, bisnața scoat, hirabule, bisnața scoat, expert, ma, tunca, es nifti, canatura, tura, pralde, bulma, nu se spune, dacă te vii canatura, tura, pralde, bulma, logicul, am asta, dacă o șirubi, pralde, bisnața scaci, ne-am tkice, bulma, bebi, ar se bus, ho, expert, zis, asta, cum, ar se bus, mut, mut, ce-o nebebi, ce-i lobi, tim tkice, bulma, bebi, da, e da, obriot, holand, tkice, bulma, i kneba, sa samar, tășit, ar mut, geni. Albi cupiura bicutaiși dacă au bulea ori peri gamuțe, bisinomit bralda bulea bic albu plus valtis gadan slow punct a pșia sa rebne, sa gamuțe bă măcume da bibișa de gat gamu rebulea cu sesor muțdati dolari sau de nebis tameti salic albi cupiura. Dacă au bulea pșiu didan at slam de patim roba e mucrabat. Gamuțe bi dat ginda, rom bralda bulea bi, ține stari șetan hmebi, tu canon material ori sarge blismire bismiznit, calac cutaiși cantau se bul valutis gadan slow punct a pșia sa rebne albu valutas. Საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია 650 აშშ დოლარის ოდენობის 13 ცალი ყალბი 50 დოლარიანი კუპიურა. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით.
Maștabul Hanzar se bucură în Turcia de turistul regiunii și Kemerșet Ghis Hanzar își ceasă acrobat ata sormuț dati. Mehanzar tertmeti tweet prin avida od zdauri verd prenia mobilize buli am drăist cu cecli. Asoț hectar ze gaur cele buli Hanzar zgaur cele bas halsuț cop zilieri care. Turcia de turismis ministru zgans hade bit cecli da sa hlebu zonam de armi uxtavia da am drăist cu cecli. Posa hlebis evacuații sa ceroba arer cebops. Odată de gaizar da Hanzrișe de gadagul pultarit, cu Alžir și da gubultașoris, ati jaris ca ceea ce s-a scris asam de kera cu agnes cirdiloiti, tam de nume provincia și am odabule. Sahanzrul sam și operație și irvata se adameni, huta sam de Sahanzrul man canadar am de nume vert prenie chartule. Adgilobriu bisunobit stichia stambuzolas, zlieri cari artuleps. Ori adamiani da aeroport, aldi dobișe de gat Canada s-a amusat națelșim. Zilele mătușii m-am scris doar nismat de bahali praxis regiunii și gamboi cu ad globului, chiar sufla bisnovit, dar argulia ori pere. Da ziane bulia infrastructura mătușii sali praxis sport, tânde am acasă și rebelir kinik zădan greulia ramden mechide. Samșalo brigada bide dar argulia adamiani bisebnes canacțape. Poloneti da Ungreti im crebiano Ucraina și uțcote sa exportăm marșrut da sau letiske. N-am stat aurit statia politicu a Cuernebs. Rogurt statia și uchit hlopt Poloneti țal mhliva da blocau si import Ucraina. Da tu Europului Comisia Drobice zgudeb sunt sire. Slis bolom de arga ahang sliobs. Poloneti's premier ministris Mateusz Morawiecki scans hade bitu Eurocomisia tave dar mohtes reagirebas regularit si ebis kahang sliobas ten da kaușerebit. Isin jamas da mu uki de blat gadat scotat. Mzgaus poziția zia Ungreti si soplis meurnobis ministrits. Istan agistkuit სახელმწიფო უნგრელი ფერმერების ინტერესთა დასაცავად ყველაფერს გააკეთებს. Საუბარია მაისში მიღწეულ შეთანხმებაზე, რომლის მიხედვით ხუთი ქვეყანა ბულგარეთი, უნგრეთი, პოლონეთი, რუმინეთი და სლოვაკეთი ევროპული კომისიისგან 100 მილიონი ევროს დაფინანსების და გარანტიების სანაცვლოდ უარს ამბობენ შეზღუდები დაუწესონ უკრაინულ ექსპორტს. შეთანხმების თანახმად უკრაინული მარცვლეული მსოფლიოში ექსპორტზე ამ ხუთი ქვეყნის გავლით უნდა გავიდეს შეზღუდების ვადა 15 სექტემბერს იწურება. Ocupantul Ucrainei a zătat să mămșească anagrozoben, dar bomba Chersonis olkis Berislavis de așașle. Băgămit zahero ganga și ramdenim olkșima, țoris deda calakșit gămutșcanda. Cartul de informație balisticuri răgată bizda șahidistepis drone bătău să mămșească anagrozoben. Ucrainei zahero zătat să zâle bizda informație. Kievisken mimartuli, coala samiz nechamuk de bule. Sărtu jamși gămit drone bătău să mămșească Ucrainei otx olkse gâhurtzelde. Ședega jit omiris olkșe. Azele infrastructurile obiecte. Donetski olkșe sapel Kostiatinuka și Rusa bismerk asetori bombe bizgamo care ne შედეგად და იღუპა ერთი ბავშვი და დაშავდა 7 მოქალაქე. Დაშავებულებს შორის 4 არასრულწლოვანია. Დაიბომბა სუმის ოლქის 17 დასახლება. Tetrma sahluma განაცხადა რომ არ უჭერს მხარს რუსეთის ტერიტორიაზე თავდასხმებს. Ამის თაობაზე განცხადება დასმული კითხვის პასუხად თეთრი სახლის პრესპიკერმა. Კარი ჟამპიერმა გააკეთა მანაქვე ისიც აღნიშნა რომ ეს რუსეთის ომია და მოსკოვს ამ ყოლაფრის დასრულება ნებისმიერ დროს თავად შეუძლია უკრაინიდან ძალების გაყვანით. Ჩვენ ყოველთვის ნაცვლად ვამბობდით, რომ ზოგადად ჩვენ არ ვუჭერთ მხარს რუსეთის შიგნით თავდასხმებს. Მაგრამ ჩვენ ასევე ძალიან ნაცვლად ვთქვით, რომ ყირიმი უკრაინაა. Რუსეთმა დაიწყო ეს ომი და მათ შეუძლიათ დაასრულონ ის დღეს. Ჩვენ გავაგრძელებთ უკრაინის უსაფრთხოების დახმარებას, როგორც ეს უკვე 15 თვეზე მეტია გრძელდება, რადგან ისინი იბრძვიან თავიანთი თავისუფლებისთვის, თავიანთი სუვერენიტეტისთვის. Ეს რუსეთის ომია, მათ დაიწყეს ეს ომი და შეეძლოთ მისი დასრულება. Მათ შეუძლიათ დაასრულონ ეს ნებისმიერ დროს უკრაინიდან ძალების გაყვანით, ნაცვლად იმისა, რომ სასტიკი თავდასხმები განახორციელონ მშვიდობიან მოსახლეობაზე, უკრაინის ქალაქებზე. Zaza Shaterishvili Mori Ghia Tsaril Sarcoleps is Tsarcrom Sakartvelos Sčirdeba Traditsiuli Demokratia da Traditsiuli Adamiani Suplebebi. Is Oligarkhebi Ojakhebsa da Mat Miznebze Saubrobs Ambobs Rom Oligarkhebis Mizani Samqaros Irti Tsentridan Martva. Oligarhiuli ოჯახების გათვლების შესახებ არაერთი წერილი გამოაქვეყნეს. Შეგახსენებთ, რომ მათი უმთავრესი მიზანი სამყაროს ერთი ცენტრიდან მართვა, საზოგადოების ბიომასად გადაქცევა და მსოფლიო მოსახლეობის არჩევ შემცირებაა. Ამ მიზნის მიღწევის შიშველი არაღად ისინი იყენებენ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს, რომლებსაც მათივე შექმნილი ფსევდოლიბერალური იდეოლოგიით აქვთ ტვინი გამორეცხილი. Საკუთარი მიზნების მისაღწევად ოლიგარქიულმა ოჯახებმა შეიმუშავეს დემოკრატიის ახალი, დეგრადირებული მოდელი. Ისინი მაქსიმალურად ჩლიან და ასუსტებენ ხელისუფლებას, განსაკუთრებით სამართალ
მოამცავ სტრუქტურებს, რათა ის საკუთარ გავლენას იოლა დაუქვემდებარონ. როგორც ქართველი ლიბერალი ითხოვდა, სისტემა უნდა დაინგრეს, თუ დააკვირდებით საქართველოსთვის წაყენებული ყველა მოთხოვნაც აქეთკენ არის მიმართული. მაგალითად, ითხოვენ მაქსიმალურად აიშალოს სამართალდამცავი სტრუქტურები, პოლიციას შეეზღუდოს მომიტინგეების აგრესიაზე რეაგირების ბერკეტები. სასამართლო ხელისუფლება და საარჩევნო კომისია დაკომპლექტდეს, ეგრეთ წოდებული ფართო პოლიტიკური კონსენსუსით, ანუ მათი აგენტურის თანამონაწილეობით. დაწესდეს დაბალი საარჩევნო ბარიერი, რომელიც პოლიტიკურ სისტემას აამყურებს და ერთიან ნაციონალურ აგენტურას ხელისუფლებაში დაბრუნების შანსს მისცემს, და ასე შემდეგ. დემოკრატიის დეგრადირებული მოდელის აუცილებელი ელემენტია მედიის თავისუფლების ახალი მოდელიც, რომლის ყველაზე ღირებული ელემენტია სიცრუის თავისუფლება. სიცრუით გაჯერებული მედიის უმთავრესი ამოცანაც ხელისუფლების დაშლა და დასუსტებაა. ეს მოდელი მოქმედებს ქვეყნებში, სადაც ოლიგარქიულ ოჯახებს აგენტოკრატია არ აქვთ დამყარებული, მაგრამ თუკი რომელიმე ქვეყანაში ძალაუფლებას მათი აგენტურა იღებს ხელში, მას სრული კარტბლანში ეძლევა, რომ სამართალდამცავ სტრუქტურებს და მედიას სრულად დაეპატრონოს. ასე დაიქვემდებარა თავის დროზე სააკაშვილის რეჟიმმა სასამართლო, შინაგან საქმეთა სამინისტრო და მედია, რომლებიც მთლიანად ერთი ხელიდან იმართებოდა. ასეთია ოლიგარქიული ოჯახების მოდელი, სადაც დემოკრატიაა, სისტემა უნდა დაიშალოს, ხოლო სადაც აგენტოკრატიაა, მთელი სისტემა ერთი ხელიდან უნდა იმართებოდეს. დემოკრატიის ანალოგიურად ოლიგარქიულმა ოჯახებმა შექმნეს ადამიანის უფლებების საკუთარი მოდელიც, რომელიც მთლიანად ლგბტ პროპაგანდამდეა დაყვანილი. ამ პროპაგანდას სინამდვილეში არაფერი აქვს საერთო ადამიანის უფლებების დაცვასთან და მთლიანად ოლიგარქიული ოჯახების პოლიტიკურ მიზანს, საზოგადოების ბიომასად გადაქცევას და მოსახლეობის ათჯერ შემცირებას ემსახურება. თანამედროვე სამყაროში ერთი ხელიდან მართული მედია გამუდმებით აღვივებს შულს და დაპირისპირებას, დემოკრატიებში ითხოვენ სისტემის ნგრევას, აგენტოკრატიებში ამყარებენ ავტორიტარიზმს, მიგრანტებს უპირისპირებენ ადგილობრივ მოსახლეობას, ხოლო ლგბტ პირებს უპირისპირებენ ტრადიციულ საზოგადოებას. ყველა ეს პროცესი ოლიგარქიული ოჯახების მიერ ხელოვნურად არის დაგეგმილ მართული და საზოგადოების პოლარიზებას ისახავს მიზნად, რათა მღვრიე წყალში თევზი უკეთ დაიჭირონ. უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ევროპა ეკონომიკური კატასტროფისკენ მიექანება. უკვე წელიწადზე მეტია ევროპა აიძულეს ეკონომიკური თვითდაზიანების რეჟიმზე გადასულიყო, რამაც ევროკავშირის ქვეყნებს ბუნებრივი რესურსები რამდენჯერმე გაუძვირა და ეკონომიკურ რეცესიაში შეიყვანა. ამ ყველაფრის ფონზე მინდა მიმართო ქართველ ლიბერალებს, რომლებსაც ფსევდოლიბერალური იდეოლოგიით აქვთ ტვინი გამორეცხილი. ნუ თუ საქართველო ისეთივე ჩრდილო კორეიზაციისთვის გემეტებათ, როგორისთვისაც ჯერ კიდევ ცივილიზებულ სამყაროს ოლიგარქიული ოჯახები იმეტებენ. ჩვენ გვჭირდება ტრადიციული დემოკრატია, ტრადიციული ადამიანის უფლებები, ტრადიციული მედიის თავისუფლება და ტრადიციული საზოგადოება საქართველოს ეროვნული იდენტობის შესანარჩუნებლად და ცივილიზებული მომავლის უზრუნველსაყოფად. ვაკეში მამაკაცი დაჭრის შემთხვევა ცოტა ხნის წინ მზიურის მიმდებარე ტერიტორიაზე იურიდიულ კომპანიასთან მოხდა. კურიერის ინფორმაციით დაჭრილია 38 წლის ბიზნესმენი ტატო გურგენიძე, რომელსაც ცეცხლსასროლ იარაღიდან რამდენჯერმე ესროლეს, მას ტყვია ფეხში მოხდა. დაჭრილის სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა, მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. გურგენიძე სამშენებლო კომპანია ტაგი გრუპის ერთ-ერთი მეწილია. შემთხვევის დროს ის იურიდიულ კომპანიაში იმყოფებოდა და მასთან ერთად კომპანიის თანამფლობელიც იყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტზე გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმედაზიანებისა და იარაღის უკანონო ტარების მუხლებით დაიწყო. ეს არის კურიერი 6-ზე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. სოფლის მეურნეობის მინისტრი გაეროს სასურსათო სისტემების სამიტს დაესწრო. ღონისძიებაში 1200 დელეგატი მონაწილეობდა. ოთარ შამუგია რომში ვიზიტის ფარგლებში იტალიის სოფლის მეურნეობის, სურსათის და სატყეო პოლიტიკის მინისტრსაც შეხვდა. ოფიციალური ცნობით ისაუბრეს თანამშრომლობის გაღრმავების შესაძლებლობებზე. კლიმატის ცვლილება არის გამოწვევა დღეს მთელი მსოფლიოსთვის და მნიშვნელოვანია სწორედ განვითარებად ქვეყნებს ჰქონდეთ მეტი ცნობა ფინანსურ რესურსებზე, რომ შევძლოთ უფრო მეტად დავეხმაროთ ფერმერებს, რომ მათ აწარმოოთ ჯანსაღისაკვები. ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა იტალიის სოფლის მეურნეობის მინისტრთან, რომელსაც მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენს მიერ ბოლო პერიოდში განხორციელებულ რეფორმებზე სოფლის მეურნეობის მიმართულებით. მინისტრისგან ჩვენ მოვისმენთ კაფიო მხარდამჭერი გზავნილები ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციასთან დაკავშირებით და ასევე იყო საუბარი იმაზე, თუ როგორ შეიძლება გაღრმავდეს თანამშრომლობა ჩვენ ქვეყნებს შორის და უწყებებს შორის. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებულ 103 ოჯახს სახლებს უყიდის. აღნიშნული ოჯახები კომისიამ წინასწარი განსაზღვრული კრიტერიუმების შესაბამისად შეარჩია. ეკომიგრანტი ოჯახების სახლებს საქართველოს ნებისმიერ რეგიონში თავადვე შეარჩევენ, რისთვისაც მათ 6 თვიანი ვადა აქვთ.
Comisiaze dadebiti pasuhi mieca asam jaks da alsini miirben akhal matmir shercheul sakhlebs komisis mushaobis mtavari amsaval zertilis ais rom titone komigrantebi archeven sakhlebs da matvis misageb garemoshi akhnes komisia shemdgom sheskidvas zogiert saks moqvepa mitis nakvetits rats ratkmaunda gaumjobesebs kide upro matdgomareobas საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების გარემო ამ თემაზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ევროკავშირის ორგანიზებით სახალხო დამცველის აპარატისთვის სემინარი ჩაატარა. Ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენლებმა მიიღეს ზოგადი ინფორმაცია სუსის მანდატის, მის ფუნქციონირების და განხორციელებული სამუშაოს შესახებ. დასასრულს გაიმართა დისკუსია, სემინარი ორი დღის განმავლობაში გრძელდებოდა. Seminarii spargilepsi ganuihilet, ocupasidan mondinare saptrebi, terorismidan mondinare saptrebi de gamotsoebi, aseve gavuziaret informația, sahalhodam solis aparatistanem șomleps, im globaluri gamotsoebi sada saptrebi și sahe promlisti nașec, čveni sahemcipo, resim hofeba. Aris teleri sahe trebuie omelic. Cătașia este atacat de adamen suplebri tanda, sahe trebuie mișlovani, oamor de smanduze ganuihilului. Da, sau mă ulot, tanam și un lopis, se vede perspectiva vita cu Saha. Zalien s-a interesat de discuția de amovita, da, imediat m-a crumat să-i ce trebuie, ide ca cel de par, umilit, ide cu șumet să-și oligas mucsem, ce în Saha, tam tot s-a parat, rom, ucete se dă hotul, vom uahti, nu tada mea suflet. Copilul ipodromului smimdebare teritoria 10 ochburti scorta, mi-a smisat neblobadait, cu proiectul smimdinare, vas de decalakis merigait. Meris informații, teritoria 10 ochburti scorta, mi-a complexis moțoba. Samușau bioretis od zdahodisle spiroli ivnisistui sunda dasfudes. Garda cortebisa moțoba, urmuz dat metriani, satsurao auzi, aseve ikneba, catvalisine buli, dasasone beli sirceebis, apoi bi obiecti ikneba, cantau se buli, tuiton proiecti vizualura, calian lamazia, da, agnișnul sirces, mouhteba, urbanuli, tvalsazrisit, calian lamazia, da, ceajdeba, agnișnul garemoși, ocitue dacirdeba, da, ahlobit, samușaubis, ganhurțielebas, da, ceveni da pireba, rații, horom, cortebi, da, obrundeboda. Filis, ratpaunde, spiroba, ikneba, șesele. Logor Tsheita, teoricul Ristin David, sam și neposamușau, e bida actiu, ratmim din Reops, amit abistuis, ucue da sa struli scenaris, misuli, kvabuli, samorebis procesi, teritoria ze șemopanilia Baueris tehnica, da, paralel ratmim din Reops, samușau, e bis, azirkoelis, am chimingebis, meșobit, resat teritoria ze hedot. Ikine gamam din Reopalo, persoacet, tepcert, așorisa standardebis, mihedit, cvenigat, flit, da, ახლობით 11 თვის ვადაში უკვე დასრულებული იქნება. Ბოულინგის დარბაზი გაიხსნა ლიდერ სპორტ არენაზე, დარბაზი პროფესიონალ და მოყვარულ სპორტსმენებს საშუალებას მისცემს დაეუფლონ აღნიშნულ სპორტს. პროექტი ხორციელდება ფიტპასის ფინანსური მხარდაჭერით. ლიდერ სპორტ არენაზე უკვე მეოთხე სპორტული ობიექტი გაიხსნა, მათ შორისა ტირი და თბილისში პირველი ყინულის მოედანი. Ეს არის მორგის საჩუქარი ჩვენი სპორტსმენებისთვის და რაც ყველაზე მთავარია ჩვენ პარტნიორებთან და ვაპირებთ წელს ბოლომდე კიდე რამოდენიმე ობიექტი გავხსნათ და თითოეული ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტი ხელს უწყოს როგორც სპორტის მოყვარულებს ასე პროფესიონალებს განვითარებას დაუსტატებას და რაც ყველაზე მთავარია და ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას საქართველოში. Გვიხარია რომ ლიდერ სპორტ არენას გუნდთან ერთად უკვე ჩვენს მომხარებლებს შევთავაზებთ მე-6 აქტივობას ქვეშთან ყინულზეს რეალთან ერთად უკვე ბოულინგის ხელმისაწვდომი გახდა ჩვენი მომხარებლებისთვის. ფიტპასი არის ლიდერ სპორტ არენას უკვე წლების მხარდამჭერი როგორც ფინანსური ისე სხვა კუთხით და მადლობა მათ ამ წარმატებული პროექტისთვის. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მე ხვალამდე გემშვიდობებით.